unit. საუნივერსიტეტო კვირეულის ფარგლებში ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის დირექტორმა ირაკლი ჟორჟოლიანმა და მისმა მოადგილემ სტუდენტებთან შეხვედრა გამართეს. კვირის მანძილზე ფონდის წარმომადგენლები სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტებს შეხვდებიან და მათ საქმიანობას გაეცნობიან. საუნივერსიტეტო კვირეულის მიზანია სტუდენტებისათვის ფონდის საქმიანობის გაცნობა. 2013 წლის პრიორიტეტების განსაზღვრაში ახალგაზრდების მონაწილეობა, ასევე ერთობლივი პროექტების განხორციელების შესაძლებლობების განხილვა. სტუდენტებს გავასწრებთ იმ პრიორიტეტებს, სავარაუდოდ, რომელიც 2013 წელს იქნება ფონდის საქმიანობის მთავარი მიმართულება და რა თქმა უნდა გათვალისწინებული იქნება სტუდენტების რეკომენდაციები, მათი შეხედულებები და ჩვენ მაქსიმალურად გახსნილი ვიქნებით მუშაობაში და მოუწოდებთ სტუდენტებს ჩაერთონ თუნდაც ფონდის აქტიურ საქმიანობაში. ეს არის ჩვენ ტრანსპორტის ახალგაზრდობის სამინისტროს ფონდი და მიმოსულები აქვს გარკვეული სახის შემოთავაზების სტუდენტების მიმართ და მზად ჩვენს მზადვართ ჩვენის მხრივ დავეხმაროთ, ასე ვთქვათ, და გავაცნოთ მათ ჩვენი მოსაზრებები აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით.